Ама мо თან ის შესახებ, ძინა ვიდეოში გავარჩიეთ, პевური რაღაცა და მაშაურის ვიწოვეთ პოზიციის ვექტორი, ანუ დაბარეობის ვექტორი. და ახლა მოდი ვიპოვოთ ანალოგიურად სიჩქარის ვექტორი ბოლო მომენტში, როგორია. ამისთვის რაას ვაკეთებთ? Ну, გვჭირდება ორი კომპონენტი. ერთი კომპონენტი იქნება ღადიო ვერტიკალური, მოძრაობის ბოლოს და მეორე ჰორიზონტალური. ანუ დაცმის მომენტში როგორია, სანამ გაჩერდება, ეგ გვაინტერესებს. Ну, საბედნიეროდ, ერთ-ერთი მათგანი, კერძოთ, აი ეს კომპონენტი, რომელიც ახლა გადავხაზე ბრუტალურად აი ეს კომპონენტი იქნება ზუსტად იგივე, იმიტომ რომ ვერტიკალური კომპონენტი კი ეცვლება მოზრავობისას, აჩქარების გამო. მაგრამ ჰორიზონტალური კომპონენტი საერთოდ არ ცვლის და მთელი მოძრაობის განმავლობაში რჩება მუდმივი. ესე იგი, ეს დაკრჩება იგივე, რაც სხვა ფოთლე და მიახლობებით. მიახლობებით არის 5.21 სტოლით მიგონი. ხო, 5.21 ნუ მეტრი შეფარდებული წამთან სწადაა. ესე იგი, ეს გვაქვს და ახლა გვჭირდება გამოვთვალოთ მეორე კომპონენტი, რომელიც არის, ოჰ, კიდე დამოვიწყლა რომ აქ კომოტ სივცი არ მაქონდა ზემოთ ისა. ა რომელიც არის ვერტიკალური. ესე იგი. ვერტიკალურ კომპონენტს ვითვლით. რა ვიცით, ვიცით რომ დელტა Y დელტა Y არის აჩქარება Y ღერძის მიმართ. ა, კიდე, ერთხელაც ის მივკასტრივ, გამრავლებული დელტა ტეზე. ესეთ რააცა ვიცით, კი. ახლა მოდი დელტა y-ი ცოტა გავშალოთ, სინამდვილეში რას უძრის ეგ დავწეროთ. ეს არის საბოლოო სიჩქარე ვესაბოლო - ვე საწრისი ვესაბოლო - ვესაწრისი, რაც უძრის. ანუ მოდი, შეიძლება, მაგრამ დავწერ ნიშნულებებს. ესე იგი, ვესაბოლოს ვეძებთ, ხო? ვესაწრისი ვიცით, რაც არის. გამოთვალეთ ვიდეოში, წინა ვიდეოში და იყო 29, მოიცა, ვეღარ დავწერ. 29. 29. 54 მეტრი წამთან. 54 მეტრი წამთან. კარგი. ეს უდრის რას? აა აშკარებავთ იცით რომ არის -9.8 მეტრი წამ კვადრატთან. წამ კვადრატთან, ხოლო დროც ასევე წინა წინა მაგალითში გამოუთვალეთ. ну, и гёмагали сухебит принципически, амомагаличи გამოтолალат, цена видеоში. არის 5.67 მ მესედი წამი. კარგი, მოდი ახლა 2 მ ხარის დაუმატოთ 29.54 მ მესედი. მაშინ ვიპოვით, რომ V საბოლო V საბოლო უდრის 29.54 მ მეტრ წამი - 9.8 მ მეტრი წამ^2-თან ამროვლებული 5 მთელ 5 მთელ ო 67 მეასედ წამს კარგი ა ეს უძრის ეს ყველაფერი უძრის -26 მთელ -26 მთელ 3 მეასედ მეტრ წამს ესე იგი მიიღეთ რომ ვერტიკალური კომპონენტი ვესაბოლო ვერტიკალური კომპონენტი არის 26.03. კარგი, ახლა გვაქვს ჰორიზონტალური კომპონენტიც და გვაქვს ვერტიკალური კომპონენტიც. ძალიან კარგი, მშვენიერი დიდებული, მაგრამ თელი ვექტორი, ვიქტორი არა, ვექტორი გვინდა რომ ვიპოვოთ. ამისთვის მოდი გავაკეთოთ აი ესეთი რაღაცა, კომპონენტებად დაშლილი არის ახლა ეს ვექტორი და აღوادგინოთ, ასე ვთქვათ. ა ეს არის, ესე იგი, როგორც თქვი, 5.21, ეს კი არის 26.3. ჩვენ ვეძებთ აი ამ ვექტორს. როგორც როგორც აღმოჩნდა, იმიტომ რომ ვიცით, რომ ჰორიზონტალური მარჯვნივ მომმართული, აი რომ დაუკويرდეთ, ხო? გავისროლოთ აი ესეთი მიმართულებით. ესე იგი, ჰორიზონტალური კომპონენტი მარჯვნივ იქნება მიმართული და ვერტიკალური კომპონენტი, ვარდენის მეორე ქვემოთ იქნება მიმართული. ამიტომ გასაკვირი არ არის, რომ ის ვექტორი, რასაც ჩვენ ვეძებთ და, ну, სწორედ ამათი ჯამია, არის მიმართული დაახლოვებით ასე. აი ასე. მაშინ ახლა აუტგეც და ამას გადმოვიტანთ აქეთ, იმიტომ რომ ვიცი რომ ეს ვექტორი ისიგივეა ზუსტად ესეც იგივენაირი რაც წარმოადგენს ამ ვექტორის ვერტიკალურ კომპონენტს, ესეც იგივე ვექტორია რაც ეს. ცოტა კი განსხვავებული დაახAxes, მაგრამ მაინც. და ახლა ერთადერთი დაგვრჩა ვიპოვოთ ამ ვექტორის CD-დ. ესე იგი, ვეძებთ ვეძებთ V final-ის ანუ V საბოლოს CD-დეს, რაც არის, ну, პითაგორას თეორიის თანახმად, კვადრატული ფესვი კათედებების კვადრატების ჯამიდან. ხო? ესე იგი, 5.21 ઓ კვადრატს + 29.03 კვადრატში. შეfclose-ს მერე სასვით ვითუნ ხოლმე, კარგი იქნება თუ შემოწმებთ ნახავთ როგორი რამდენად სწორად ვიზუალი შეიძლება, სადმე შეмеშალა შეიძლება რა რაღაც. კომენტარი დაწეროთ თქვათ რომ აი აქ შეცდომაა. ან სხვა თوارაფერი ვარჯიში იქნება კარგი. ეს უძრის 29.59 მეასედ მეტრ წამს. კარგი, მივიღეთ რა არის ამ ვექტორის CD-ი. და ვიცით რომ არის ესე იგი ეს ვექტორი მიმართული დაახლოვებით აი ასე. რაც ლოგიკურიცაა, ხომ? ანუ ეს ეს პლატფორმა თუ ეს სიმაღლე რომ არ დახვედრო და გააგრძელებდა ესე მოძრაობას, ანუ ეხლა დააცემის მომენტში ესე არის მიმართული ეს ა სიჩქარის ვექტორი. მაგრამ ერთი რაღაცას დავკრчам. საინტერესო არის აი ეს კუთხე ისე ტოლია. ხო, მიმართულობა ხო გაინტერესებს, არა ზუსტად უიცოდეთ. Ну, მარტივად გავურკვევთ ამას, იმიტომ რომ ეს კუთხე და ეს გვერდი და ეს გვერდი ერთად იგივე გვერდებია. შესაბამისად 2ვე აი, შევიცით, რა ქვია ამას? ორივე კათეტი და შეგვიძლია ტანგენსი გამოვიყენოთ მაგალითად. მაშინ გვექნება რომ ტანგენს თეტა ტანგენს თეტა უდრის 39/300 გაყოფილი 5 მთელ 21-ზე. და ეს იქნება რისი ტოლი? რोगუნა უბრალოდ ეს რა შუაშია? უნდა დავწეროთ თეტა რისი ტოლი, აქედან გამომდინარე. ანუ უნდა დავწეროთ ტანგენსის შებრუნებული ფუნქცია. ესე იგი, თეტა უდრის ტანგენს - 1-ს, ანუ არკტანგენს აი ამისას 29.03 გაყოფილი 5.21-ზე, რაც ნიახლებით უდრის რაღაცას, რასაც რა მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ თავარია რომ ვიპოვეთ ზუსტი რიცხვი, ანუ ვიცით რომ შეგვიძლია ზუსტი რიცხვი ვიპოვოთ, ხო? ესე იგი, თეტა ანუ AES, AES. AES tangens - 1 hey, he i am gamosaxulobis, რომელიც აღარ გამომიწვლე, იმიტომ რომ თავாரி ის არის რა რიცხვის მიიღე, თავარი არის რომ, ну, ზოგადად კი არის, მაგრამ ამ ამ შემთხვევაში როცა სწავლობთ. თორია მივიყვანოთ ესეთ ცალსახა ნათელ ფინალამდე.